თავი მე-15. იერობოამ ისრაელის მეფის 27 წელს გამეფდა ყაზარია ამაციაჰუსზე იუდას მეფე. 16 წლისა იყო, რომ გამეფდა და 42 წელი მეფა იერუსალიმში. მისი დედა იყო იექოლიაჰუ იერუსალიმელი. სწორედ იქცეოდა უფლის თვალში, ისევე როგორც მამამისი ამაციაჰუ. ოღონდ გორაკები არ იყო გაუქმებული. გორაკებზე სწირავდა მსხვერპლს ხალხი და აკმევდა საკმელს. დასაჯაგი ღმერთმა და სიკვდილამდე კეთროვანი იყო და ცხოვრობდა სამკურნალო სახლში. იოთამი მეფის წული სასახლეს დედამხედველობდა და განშიდა ქვეყნის ხალხს. ყაზარიას დანარჩენი საქმენი ყველაფერი რაც გააკეთა იუდას მეფეთა მატიანეშია ჩაწერილი. განისვენა ყაზარიამ თავის მამაპაპასთან და დამარხეს იგი თავისი მამაპაპის გვერდით დავითის ქალაქში. მის ნაცვლად მისი ძე იოთამი გამეფდა. იუდას მეფის ყაზარიას 38 წელს გამეფდა ზაქარია იერობოამის ძე ისრაელზე სამარიაში და 6 თვე იმეფა. უკუღმართად იქცეოდა უფლის თვალში, როგორც მისი მამაპაპა იქცეოდა. არ განიდებია იერობოამ ნაბატის ძისცოდვებს, რომელმაც შეაცდინა ისრაელი. შეთქმულება მოუწყო მას შალომმა, იაბეშის ძემ და მოკლა იგი კაბალყამმა და გამეფდა მის ნაცვლად. ზაქარიას დანარჩენი საქმენი ისრაელის მეფეთა მატიანეშია ჩაწერილი. ასეთი იყო უფლის სიტყვა, რომელიც გამოუცხადა მან იეჰუს. მეოთხე თაობამდე ისხდებიან შენი შვილები ისრაელის ტახტზე და ახდა კიდეც. შალომ იაბეშის ძე გამეფდა იუდას მეფის ყუზიას 39 წელს და 1 თვე იმეფა სამარიაში. წამოვიდა მენახემ გადის ძე თირცადან და მოადგა სამარიას. დამარცხა შალომ იაბეშის ძე სამარიაში. მოკლა იგი და გამეფდა მის ნაცვლად. შალომის საქმენი და მისი შეთქმულების ამბავი, რომელიც მან მოაწყო, ისრაელის მეფეთა მატიანეშია ჩაწერილი. მაშინ მოსრა მენახემმა თიფსახი და ყველაფერი რაც მასში იყო. მოსრა მთელი მხარე თირცადან მოყოლებული, რადგან არ გააღეს კარიბჭეები. შუაზე გააპო ყველა ორსული ქალი. იუდას მეფის ყაზარიას 39 წელს გამეფდა მენახემ გადისძე ისრაელის მეფე და 10 წელი მეფა სამარიაში. უკუღმართად იქცეოდა უფლის თვალში. არ განრიდებია მთელი თავისი სიცოცხლე იერობოამ ნაბატის ძისცოდვებს, რომელმაც შეაცდინა ისრაელი. წამოვიდა ფული აშურის მეფე ქვეყნისაკენ და მისცა მენახემმა ფულს 1000 ქანქარი ვერცხლი, რომ ყოფილიყო მისი შემწეობის ქვეშ და მტკიცედ შეეროდა ხელში მეფობა. დააკისრა მენახემმა ეს ვერცხლი ისრაელს ყველა შეძლებულ კაცს. კაცზე 50 შეკელი აშურის მეფისთვის მისაცემად. უკან გაბრუნდა აშურის მეფე. არ გაჩერებულა იქ ქვეყანაში. მენახემის დანარჩენი საქმენი ყველაფერი რაც გააკეთა ისრაელის მეფეთა მატიანეშია ჩაწერილი. განისვენა მენახემმა თავის მამაპაპასთან და მის ნაცვლად მისი ძე ფეხაკია გამეფდა. იუდას მეფის ყაზარიას 50 წელს გამეფდა ფეხაკია მენახემის ძე ისრაელზე სამარიაში და 2 წელი იმეფა. უკუღმართად იქცეოდა უფლის თვალში. არ განრიდებია იერობოამ ნაბატის ძისცოდვებს, რომელმაც შეაცდინა ისრაელი. შეთქმულება მოუწყო მას ფეხაკმა რემალიაჰუს ძემ. მისმა კარისკაცმა მიუხვდა სამარიაში, მეფის სასახლის დარბაში, არგობთან და არიასთან ერთად. თან 50 გალაადელი ახლდა. მოკლა იგი და გამეფდა მის ნაცვლად. ფეხაკიას დანარჩენი საქმენი ყველაფერი რაც გაუკეთებია ისრაელის მეფეთა მატიანეშია ჩაწერილი. იუდას მეფის ყაზარიას 42 წელს გამეფდა ფეკახ რემალიაჰუ ისრაელზე სამარიაში და იმეფა 20 წელი. უღმართად იქცეოდა უფლის თვალში. არ განრიდებია იერობოამ ნაბატის ძისცოდვებს, რომელმაც შეაცდინა ისრაელი. ისრაელის მეფის ფეკახის დროს მოვიდა თალგაფილასარი აშურის მეფე. აიღო ყიონი, აბელბეთ მაყაქა, იანუახი, კედეში, ხაცორი, გალაადი და გალილა. მთელი ნაფთალის ქვეყანა და აშურში გადაასახლა ხალხი. შეთქმულება მოუწყო ჰოშია ელიასძემ ფეხაკ რემალიაჰუს ძეს, სძლია მას, მოკლა და გამეფდა მის ნაცვლად იოთამ ყუზიას ძის 20 წელს. ფეკახის დანარჩენი საქმენი ყველაფერი რაც გაუკეთებია ისრაელის მეფეთა მატიანეშია ჩაწერილი. ისრაელის მეფის ფეკახ რემალიაჰუს ძის 2 წელს გამეფდა იოთამ ყუზიას ძე იუდას მეფე. 25 წლის იყო როცა გამეფდა და 16 წელი მეფა იერუსალიმში. დედამისი იყო იერუშა ცადოკის ასული. სწორად იქცეოდა უფლის თვალში. მამამისი ყუზია როგორც იქცეოდა,
ისევე იქცეოდა იგი. ოღონდ გორაკები არ იყო გაუქმებული. ჯერაც გორაკებზე სწირავდა ხალხი მსხრობს და აკმევდა საკმეველს. მან აღადგინა უფლის სახლის ზემო კარიბჭე. იოთამის დანარჩენი საქმენი ყველაფერი რაც გაუკეთებია, იუდას მეფეთა მატიანეშია ჩაწერილი. იმ ხანებში შეუჩინა უფალმა იუდას რეცინი არამის მეფე და ფეკახ რემალიაჰუსძე. განისვენა იოთამმა თავის მამაპაპასთან და დაიმარხა თავისი მამაპაპის გვერდით თავისი მამის დავითის ქალაქში და მის ნაცვლად მისი ძე ახაზი გამეფდა.